საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენი საუბრის თემა იქნება კონსტანტინე გამსახურდიას ნოველა დიდი იოსები. ჩვენ და გავაანალიზოთ ეს ექსპრესიონისტული ნოველა, რომელიც კონსტანტინე გამსახურდია 1926-27 წლებში დაწერა. ნოველაში გადმოცემულია ისტორიული მოვლენა საქართველოში, კონკრეტულად თბილისში ბოლშევიკების შემოსვლა. და აი ამ ისტორიულ ფონზე, აი ამ დროში ადამიანის ცვლილება. როგორ განიცადა ადამიანმა, ქალაქმა, დრომ, ქვეყანამ თავიდან ბოლომდე ცვლილება. ამ ექსპრესიონისტულ ნოველაში ავტორს აქვს ესეთი ფრაზა, რომ ქვეყანამ იცის, რას ფიქრობდა ნაპოლეონი ვატერლოოს წინ. ანუ შემდეგ ქვეყანა მიცის ასევე რას ფიქრობდა ერეკლე მეფე კრწანისთან დამარცხების შემდეგ, მაგრამ არავინ არ იცის რას ფიქრობდა რას ფიქრობს პატარა ადამიანი აი ამ დიდი კატასტროფული კრიზისული პერიოდების დროს, ეპოქალური ძვრების დროს. და აი ამიტომ მიზნად დაისახა მან გადმოეცა სწორედ არა დიდი ადამიანების განცდები და შინაგანი სამყარო, არამედ გაეხსნა და გადმოეცა პატარა ადამიანის ვნებები და განზრახვები. ამიტომ თვითონ ნოველაში ავტორმა დააკონკრეტა, რომ ის მოაქცევს თავის ფოკუსში, თავისი მხედველობის ჭრილში, მჭვრეტელობის ჭრილში სწორედ პატარა ადამიანს. ასეთი პატარა ადამიანი არის დიდი იოსები. დიდი იოსები რაჭველი მეკურტნე, რომელიც ვინიცის არც თვითონ აღარ ახსოვს უკვე როდის ჩამოვიდა თბილისში, როდის დაიწყო მეკურტნეობა, როდის შეაფარა თავი ძმისწულებისაგან, ხარბი ძმისწულებისაგან გამოქცეულმა ქალაქს და როდის დაბერდა ამ ქალაქში ისე, რომ არც ცოლი ჰყავს, არც შვილი ჰყავს, არ აქვს დავშესაფარი სახლკარი და არის ესეთი უბინაო და უარარაო დარჩენილი ამ უკიდეგანო სამყაროში. მაგრამ დიდი იოსების ეს თავგადასავალი იწყება მწერლისაგან სწორედ 25 თებერვალს. რა თქმა უნდა, დროს, როგორც ექსპრესიონისტებისთვის, ისე კონსტანტინე გამსახურდიასთვის და კონკრეტულად ამ ნაწარმოებში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დავაკვირდეთ ამ ფაქტს, რომ მწერალი ასახელებს რიცხვს, მაგრამ არ ასახელებს წელს, იმიტომ რომ ეს რიცხვი თავისთავად ისეთი საბედისწეროა ჩვენი ერისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, რომ მას უკვე წლის თან დართვა აღარ სჭირდება, ყოველთვის ნაცნობია. 25 თებერვალი, რა თქმა უნდა, იქნება საბედისწერო 1921 წლის 25 თებერვალი. მაგრამ საინტერესოა ერთი დეტალი, რითაც იწყება ნოველა, რომ თბილისელები მოქალაქენი დგანან ქანდაკებებივით თავისუფლების მოედანზე, შესცქერენ ქალაქის მერიის თავზე გადმოკიდებულ დიდ საათს, უზარმაზარ საათს და მის ციფერბლატს და ელოდებიან 12-ის ჩამორეკას. ეს რიცხვი 12-იც აუცილებლად თითქოს უმნიშვნელო იქნებოდა, რომ ის არ ცვლიდეს ძველ დღეს ახალი დღით, არ იცვლებოდეს, მაგრამ მინდა მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ აქ იცვლება არა მხოლოდ დღე, კონკრეტული დრო, არამედ იცვლება ეპოქა, ანუ ისტორიული დრო მთლიანობაში. ანუ ჩვენ ძველი სინამდვილიდან აი ამ დღის შემდეგ საათის 12-ით, საათი 12-ს როცა ჩამორექს, ჩვენ აღმოჩნდებით ძველი დროიდან, ძველი ეპოქიდან ახალ დროსა და ახალ სინამდვილეში და ბუნებრივია ქალაქიც უცბად შეიცვლება, შეიცვლებიან ადამიანები და ჩვენ უნდა მივადევნოთ თვალი, რა დაემართებათ ამ ადამიანებს. ამიტომ აი ამ საათის წინ გაყურსულ ადამიანებს საფიქრალი ერთი აქვთ, რა მოხდება ხვალ, რა მოხდება მომავალში, რა მოხდება აი თუნდაც ერთი წუთის შემდეგ. და ისინი კამათობენ, საუბრობენ პოლიტიკაზე და დიდი იოსები, რომელსაც ეს სინამდვილე უცხოა და არ ესმის ამ ადამიანების საუბრიდან თითქმის არაფერი, ნელ-ნელა დაუფიქრდება თავის ცხოვრებას და მიხვდება, რომ არ ღირს აი ამ დიდი ადამიანების ვნებებში და დიდ პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა, ან თუნდაც საკუთარი აზრის გამოთქმა მით უმეტეს ქონა და გადაწყვეტს წავიდეს რომელიმე
რამდენიმე დუქანში, სადაც დაღლილ დაქანცული ერთ თხლაშო არაღს გადაჰკრავს და დაისვენებს. და თავის პატარა ბუდრუგანეში, თავის პატარა თავშესაფარში თვალს მოატყობს, რომ ხვალ ახალი ენერგიით შეხვდეს ხვალინდელ დღეს და თავისი კურტანი ისევ გასციოს. ესე იგი, ის ჯერ ვერ მიმხვდარა, რომ დრო შეიცვალა და მისი ცხოვრება ისეთივე მშვიდი და უღელვებელი ვეღარ იქნება, როგორიც იყო გუშინ, თუნდაც დღეს დილით. ამიტომ იოსები ნაბიჯს გადადგამს თუ არა, უცბად აღმოჩნდება სხვა სინამდვილეში. მას წინ გადაეღობება ქურქში ჩაცმული მდიდარი ბატონი კაცი, რომელიც სთხოვს გაჰყვეს სახლში და გაუწიოს მას მებარგულობა, ანუ გაუწიოს წინამძღოლობა, რომ როგორმე მისი ოჯახი კარგად ნორმალურად დაბინავდეს ავტოში და დასტოვონ მან ქალაქი. გზადაგზა აღმოჩნდება, რომ შავქურქიანი კაცი გამოიკითხავს შემხოდრი ადამიანებისაგან, სად არიან, როგორ მოდენ, თვითონ საიდან მოდენ, რა საიდან ისმოდა სრულები. და ჩვენ შეგვიძლია წარმოდგენა შევიქმნათ, რომ ბოლშევიკები უკვე უახლოვდებიან თბილისის მიდამოებს და თუ კი ვინმე ქალაქში ფარაჯიანი ადამიანი გამოჩნდება, ეს იქნება აუცილებლად ქართული ჯარის ნაწილებიდან, დამარცხებული ქართული ჯარის ნაწილებიდან, ანუ უკვე დემორალიზებული და დაშლილი ჯარის მხოლოდ და მხოლოდ ნაწილები და ნატეხები, რომლებიც საბოლოო ჯამში ქართველ ადამიანებს ამცნობენ ერთადერთ რამეს, რომ საქართველო დამარცხდა ამ ბრძოლაში და საქართველო ხელახლა დადგა რუსეთის ისაგან, ოღონდ უკვე ბოლშევიკური რუსეთისაგან ანექსიის საფრთხის წინაშე, რომ საქართველო უკვე ანექსირებული დაპყრობილი ქვეყანაა. ეს იოსებზე დიდ მნიშვნელობას, აი დიდ მნიშვნელობას იოსები ამას არ მიანიჭებს, იმიტომ რომ მას არ ესმის ამ სიტყვების მნიშვნელობა, არ ესმის დროის შეცვლა, რას მოიტანს მისთვის კონკრეტულად დროის შეცვლა. ამიტომ შვიდად შეხვდება ბატონს სახლში, სადაც დახვდება დიდი ქაოსი. მე მინდა გითხრათ, რომ მთელ ნოველაში დასაწყისიდან ბოლომდე ეს ქაოსი სრულიად საგრძნობია. მაშ ამ წუთას ყოველ შემთხვევაში არის ქაოსი რის, რომ შეშინებული ადამიანები, რომლებიც ბოლშევიკებს მართლა შიშით უცქერენ და არიციან მათგან რას ელოდონ სიკოთესა თუ ბოროტებას, ცდილობენ აიყარონ თავიანთი ბუდეებიდან და თავი უფრო უსაფრთხო ადგილს შეაფარონ. ამიტომ ესე იგი აღწერს კონსტანტინე გამსახურდია დეტალურად ბუდე აშლილ ოჯახს, რომელიც სიჩქარეში ტოვებს ყველაფერს, რაც მათთვის თუნდაც ერთი დღის წინ ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მიაქვს მხოლოდ და მხოლოდ სასიცოცხლოდ აუცილებელი და მნიშვნელოვანი ნივთები. საინტერესოა ერთი დეტალი. დგას ოჯახის პატრონი, რომელსაც ქვეყანა თავზე დაექცა, თავისი მთელი წარსული მართლაც წარსულში დარჩა და ცხოვრება უნდა დაიწყოს ფაქტობრივად ახლიდან და თავიდან, სადღაც სულ სხვა უცხო სინამდვილეში. დგას ოჯახის ბატონი და აკვირდება, რომ ქალბატონები, დიასახლისები თუ მოახლეები და ბავშვები აი ამ ქაოსში ვერ გარკვეულან. ისინი მიიჩნევენ, რომ მათთვის ყველა ეს ნივთი, რითაც სუნთქავდა მათი ოჯახი და სახლი, ყველაფერი მნიშვნელოვანია. მაგრამ როგორც კი გამოჩნდება იოსები, იმ ზუსტად ხვდება, რა არის მათთვის იმ უცხოობის ჟამს მნიშვნელოვანი და ელეხმარება მათ არა იმდენად ამ ნივთების ჩალაგებაში, რამდენადაც თავისი სიდინჯით, ის დინჯად, დარბაისურად, აუმღრევლად. ესე იგი, ართმევს ამ ქალბატონებს ხელიდან ნივთებს, მათ ახარისხებს, ალაგებს, ხურავს აი ამ ყუთებსა თუ ვაშკარანებს და დგამს ცალკე, იმიტომ რომ ის მეტლემ უნდა გაიტანოს და შემდეგ ესე იგი დასტოვონ ეს სახლი ოჯახის პატრონებმა. და ოჯახის პატრონი უყურებს შურით აი ამ რაჭველი მეკურნის, რაჭველი კაცის სიდინჯესა და სიდარბაისლეს და ბუნებრივი აკვირდება კიდევაც მის მიმიკასა და ჟესტს და აღმოაჩენს, რომ ამ ადამიანს ის ბუნებაში არ არის არაფერი, რაც დაადასტურებდა მის სიხარბეს. ხომ ფაქტია, რომ მეკურტნე იოსები პირველად თავის ცხოვრებაში უცხერდა ამ უძვირფასეს ნივთებს. მის ხელში გადიოდა და მის ხელში გაიარა ამ ოჯახის არზმანებულმა სიმდიდრემ. პირდაპირ ამ სიტყვას ხმარობს კონსტანტინე გამსახურდია, არზმანებული. ესე იგი, სიზმარშიც რომ არ დაესიზმრებოდა დიდ იოსებს, ზუსტად ის სიმდიდრე აღმოჩნდა მის ხელში. ეს იყო რაღაც შინდისფერი არშიებით და მოოქროს
ხროვილი ჭურჭელი, ეს იყო ვერცხლის და ოქროს დანაჩანგლები, უძვირფასესი ხატები, უძვირფასესი პორცელანები და უძვირფასესი ნივთები, თექები და ხალიჩები, ყველაფერი აბსოლუტურად რითაც შეიძლება, რითაც სუნთქავდა ეს ოჯახი აქამდე და რაც არის დასტური გარდასული საუკუნეების, გარდასული ეპოქის სიმდიდრისა. ეს არის კულტურა, რითაც ამ ოჯახმა აქამდე მოაღწია. და აი უკვე გამოიკვეთა ერთი გარკვეული ნიუანსი, რომ ამ კულტურას ოჯახი მდიდარია იმით კი არა, რომ მათ ეს ყველაფერი აქვთ, იმით, რომ ისინი არიან ქვეყნის კულტურის შემოქმედები, კოლექციონერები, დამგროვებლები თავის წიაღში. მაგრამ მოვიდა ისეთი ჟამი და დრო, როდესაც და რა თქმა უნდა, ეს რევოლუცია, რომელსაც ახლებური ხედვა და ახალი რეალობა მოჰქონდა, მინდა გითხრათ, რომ კონსტანტინე გამსახურდიასთვის არც თუ ისე ბოროტია. თავიდანვე კონსტანტინე გამსახურდია ასეთ დამოკიდებულებას გამოხატავდა რევოლუციის მიმართ, რომ რევოლუციის შემდეგ მოსული სინამდვილე უფრო ცივილიზებული უნდა ყოფილიყო. ანუ ეს უნდა ყოფილიყო ახალი სინამდვილე, დაუბრკოლებელი სინამდვილე, სადაც ადამიანებს უფრო მეტი შესაძლებლობა ექნებოდა თვითგამოხატვისა. და ის ჯერ კიდევ არ ფიქრობს, რომ ფიქრობდა იმას, რომ რევოლუციას რა თქმა უნდა თან სდევდა სისხლის გუბები და თან სდევდა უამრავი ბოროტება და ამისთვის თვალის გასწორება მოუწევდა არა მარტო მწერას, თვალის გასწორება მოუწევდათ ადამიანებს და მოუწევდა მომავალთაობასაც. ამიტომ აი ამ სვლაში, აი ამ გაქცევაში ჩვენ ხედავთ, როგორ იღუპება კულტურა. არა მხოლოდ ერთი ოჯახი, არამედ ძველი საქართველო თავისი ძველი სინამდვილით, თავისი ძველი საგნებითა და ნივთებით, რომლებიც უბრალოდ საგანი და ნივთი არ არიან, არამედ ჩვენი ერის ეროვნული კულტურის ნაწილია და ჩვენი კულტურა არის. ამიტომ ამ ოჯახს უწევს უარის თქმა იმაზე, რაც სწორედ მათი და ერის კულტურის შემადგენელი ნაწილი გახლავთ. და დავაკვირდეთ ერთ დეტალს. ეს ნივთები იოსებში არ აღძრავენ არანაირ ესთეტიკურ გრძნობას. არ არის ისეთი დეტალი, როცა იოსები ამჟღავნებდეს მათ მიმართ ან მოწონებას, ან სიყვარულს, ან აღფრთოვანებას, ან ახტაცებას. არაფერს, აბსოლუტურად ნეიტრალურია მისი სული სწორედ აი ამ ნივთების მიმართ. ეს ნივთები ძვირფასია მხოლოდ ოჯახის წევრებისათვის, ანუ ვინც ეს კულტურა შექმნა. და ამ ადამიანებს ეძნელებათ ამ ნივთებთან განშორება. ნივთის სული დაპატრონებია მათ, მაგრამ ნივთების სულს ჯერ ხელი არ უხლია დიდი იოსების სულისთვის. სწორედ აი ეს აუმღრეველი, ერთიანი, მონოლითური, ვაჟკაცური და გაუბზარავი სულია ოჯახის პატრონს, რომ დიდ იოსებში ხიბლავს. ამიტომ ალბათ მოხდება ისე, რომ ოჯახის მეპატრონე იცის რას უტოვებს დიდ იოსებს და აი ამ დიდი სულის ადამიანს ხელში მისცემს სწორედ თავისი ოჯახის ფაქტობრივად წევრის, არისტოკრატი ძაღლის, ბერბერას ღვეც და თითქოს ჩააბარებს არა მარტო ძაღლის ბეც, ჩააბარებს თავისი სახლის ბეცსაც კი. მაგრამ აი ის, რაც შემდეგ მოხდება, ეს არის უკვე ამ ნოველის და ამ ნოველის უკვე ყველაზე მნიშვნელოვანი სათქმელი. შესაბამისად, დიდი იოსების სულზე დატეხილი რაღაცა დიდი განსაცდელი. იმიტომ რომ დიდ იოსებს, რომელსაც აქამდე არაფერი არ ქონია, არც სახლი, არც კარი, არ ყოლია არც საქონელი, არც ძაღლი და მით უმეტეს ასეთი ბატონკაცური ძაღლი, რომელიც რა თქმა უნდა იოსებზე უფრო მეტად ბატონია, იმიტომ რომ ძაღლი არ მიირთმევს ყველაფერს, ძაღლს აქვს გაპატივებული ძალიან ნალულიავები ბალანი, ძაღლი არ წვება და არ იძინებს ყველგან. ანუ ეს არის ჯიშიანი ძაღლი, ოჯახში გაზრდილი ძაღლი, რომელიც ამ ოჯახის კუთვნილება იყო და სწორედ მათივე ბატონკაცური ცხოვრების გამოხატულება გახლდათ. მაგრამ ჩვენ დავაკვირდებით, რომ ამ ორი არსები ძაღლი ვეღარ დასცილდება იოსებს, იმიტომ რომ პატრონებისაგან მიტოვებული, ისევე როგორც სახლი და კიდევ სხვა მრავალი ნივთი, რაც ამ სახლში იყო, ასე იგი ბერბერას ახალი მეპატრონე სწორედ დიდი იოსები აღმოჩნდა. მაგრამ ვაი რომ ოჯახის პატრონი, ანუ ეს დიდი და ძველი ქართველი, მოტყუდა თავისი მემკვიდრის არჩევანში, იმიტომ რომ თურმე დიდი იოსების სულის მწვერვალი სწორედ მაშინ გამოჩნდა, როცა ის ოჯახის პატრონებს გაქცევაში ეხმარებოდა. ამის შემდეგ კონსტანტინე გამსახურდია აღწერს სწორედ აი ამ ვნებას, როგორ დაეპატრონება დიდ იოსებს სიხარბის სული და როგორ ძლევს მას სურვილი იმისა, რომ თავისი
სახლი მოიპოვოს და ჩვენ ვხედავთ რომ დიდი იოსები იწყება დიდი იოსების სულიერი დაცემა და დაკნინება. აქ შეიძლება წავეკითხოთ მწერლისეული ქვეტექსტი და ფრაზა, რომ ცივილიზაცია დროება გარკვეულწილად ესეთი უკონტროლო თავისუფლება ღუპავს, რყნის ადამიანს და დიდი იოსები მსხვერპლი არის არა იმისა, რომ თვითონ რაღაც განსაცდელს ვერ გაუძლო, არამედ ამ ეპოქისა და დროისა, რომელმაც მოიტანა ახალი ღირებულებანი და ახალი ფასეულობანი. უფრო სწორად, ამ დრომ ნახეთ როგორ შეცვალა უცბად არა მარტო იოსები, არამედ ქალაქიც. ჯერ ქალაქს დავაკურდეთ, შემდეგ ყურადღება გადმოვიტანოთ სწორედ დიდი იოსებზე. ესე იგი, ქალაქში უცბად იცვლება სინამდვილე. თუ კი სოლოლაკში აქამდე არავითარ შემთხვევაში არ გააჭაჭანებდნენ მუშებს და ჩამოგლეჯ ჩამოწეწილ იეზიდებს, კი არა, აი რაჭველ მეკურთნეებსაც კი, რომლებიც ძალიან მკუდროდ და ჩუმად იკრიბებოდნენ რომელიმე სახლის კუთხეში და ელოდნენ თავის სამსახურს, ანუ ელოდნენ კაცს, რომელსაც მათი სამსახური დასჭირდებოდა და გოროდოვოისგან დაშინებულნი აქეთ იქით იმალებოდნენ, არამედ ეხლა ვხედავთ, რომ ეს დაცული თითქოს და რა თქმა უნდა გადატანითი ალეგორიული მნიშვნელობით 6-ის ბაღივით სოლოლაკი უცბად აღმოჩნდება ნაძალადევიდან მოყვანილი მუშებისათვის სათარეშო ადგილი და ქალაქი უკვე ქალაქს ნელ-ნელა დაეპატრონება სწორედ ეს მუშათა კლასი, რომლებისთვისაც უკვე აღარ არსებობს ჩარაზული კარი, დაკეტილი სახლი, ვიღაცის კუთვნილება. ისინი ამას ყველაფერს თვითონ ეპატრონებიან. ესე იგი, ნამდვილი პატრონები ამ ადგილებს, ანუ თავადები და ბატონები ამ ადგილებიდან მიდიან, დიდარნი მიდიან და ადგილს უთმობენ ამ უპოვარ უქონელ რაღაცა ბრბოს მასას, რომელსაც სახელი არ აქვს და სახი არ აქვს და ისინი ეპატრონებიან აი ამ უკვე ნაძარც მიტოვებულ სახლკარს. ზუსტად ამ დროს გაუჩნდა დიდი იოსებსაც სურვილი იმისა, აი ამ ქაოსში გაუჩნდა სურვილი იმისა, რომ დაპატრონებოდა სწორედ აი ამ ნაბატონებს სახლს და ბუნებრივია დაპატრონებოდა ბერბერასაც, ანუ აი ამ თავადურ ძალს, ბატონკაცურ ძალს. მაგრამ რა ქნას დიდმა იოსებმა, როგორ იპოვოს თავისი თავი და თავისი ალაგი სწორედ აი ამ ბატონურ სახლში. მაგრამ მანამ სახლის დაპატრონების სურვილს გაიჩენდა, მანამდე რამდენიმე არასასურველ, ნამდვილად კითხველისთვის, ადამიანისთვის, თანამგრძნობელისათვის. ესე იგი, ეს ძალიან თავზარდამცემია, რომ ეს პატიოსანი კაცი, სულით ამაღლებული კაცი, უბრალო რაჭველი მეკურთნე დიდი იოსები, აღმოჩნდება დიდი განსაცდელის წინაშე. ქუჩაში აღმოჩენილი წააწყდება, რომ იწყება ქალაქში მარადიორობა, ანუ იწყება ძარცვა მიტოვებული ქონების. ანუ ალბათ აუცილებლად გაიხსენებთ და თავის თქვენ კომენტარს დადებთ აი ამ მიტოვებულობის შესახებ, ანუ მიტოვებული ქვეყანა, მიტოვებული სახლკარი, მიტოვებული ქალაქი და ბუნებრივად უკვე მიტოვებული ადამიანიც ამასთანავე, არა მარტო ძაღლი, არამედ მიტოვებული ადამიანიც. იმიტომ რომ იოსები თავს კარგად და კომფორტულად გრძნობდა, როცა ყველაფერი იყო ძველი ჩვეული წესრიგი დალაგებული. როცა ძველი წესრიგი დაირღვა და დაიშალა და ახალ წესრიგში აღმოჩნდა, იოსები ამ წესრიგისგან უკვე უწესრიგობებაში დაუცველი აღმოჩნდა და აიშალნენ მისი ქვეცნობიერებიდან და აქ უკვე მწერალი წერალს საშუალება ეძლევა გახსნა სწორედ დიდი იოსების ქვეცნობიერება, ანუ ეს ცნობიერი მე პარალელურად მასში შემალული უკვე სხვა მე, რომელიც რა თქმა უნდა კონსტანტინე გამსახურდიასთან იხსნება სიზმრის საშუალებით. როდესაც პირველად გაათევს ღამეს დიდი იოსები აი ამ ბატონის სახლში, იმ ღამეს ეზმანება მას ესეთი ხილვა, რომ თითქოს ფოთის ბოღაზაში მუშაობს, არის იქ მტვირთავი, მტვირთავ მუშად. ამ დროს ჩამოდგება გემი თუთუნით დატვირთული, გადმოდგება კაპიტანი გემის გემიდან, გემბანიდან და დაიძახებს და მოუხმობს თავისთან იოსებ ქველიძეს. აღმოჩნდება, რომ იმ მუშათა შორის ყოფილა ვიღაცა სხვა იოსებ ქველიძეც და იყო კიდევაც მეკურნეებს შორის სხვა იოსებ ქველიძე, ანუ სეხნია და მეგვარეც ამ ჩვენი დიდი იოსებისა. და ის გამოვა წინ თითქოს და კაპიტნის დასანახად გაბრაზდება დიდი იოსები და წინ წამოიწევს და დაასახელებს, რომ ის დიდი იოსებია. რა თქმა უნდა, ყურადღება დიდი, ეს ცოტა გროტესკულ ფორმასი ძენს, მოგეხსენებათ, დიდები ხდებიან სწორედ თავიანთი დიდი მოღვაწეობის ან დიდი საქმეების გამო და იოსებს რომ დიდი ჰქვია, ეს უკვე წერლის პოზიცია, წერლის ესეთი ირონიული დამოკიდებულება ამ იოსების მიმართ. ის დიდი მხოლოდ ასაკით არის და არა თავისი საქმეებით, მითუმეტეს ნოველის მეორე ნაწილში განვითარებული საქმეების მიხედვით. დიდი იოსები გამოვა წინ და ის დაეპატრონება გემს და როცა გამოეხვიძება, ბუნებრივი აღმოაჩენს რომ მას უკვე ხედავთ ხილვით გაიხსნა
მისი შინაგანი საყარო და მკითხველი უკვე აცნობიერებს, რომ დიდ იოსებს სიხარბის სული დაუფლებია. სიხარბის სული, რა თქმა უნდა, გამოკვეთილია ნივთების დაუფლების სურვილით. და პირველი ქუჩაში გამოსვლისთანავე, რაც მას აზრად თავში მოუვა, ეს არის ის შეხედავს და დაინახავს, რომ მოდის ვიღაცა ბრმაქალი, რომელიც გაძარცვეს აი ამ ქაოსის დროს მარადიორებმა და ის ტირის, იმიტომ რომ ჯოხზე და ყავრჩნებზე დაყრნობილი მოდის და მოსტირის იმას, რომ ორიოდე გროში კაპიკი რაც კი ქისაში ჰქონდა, ისიც ვიღაცა ყაჩაღებმა წაართვეს. იოსებს ამ ქალის მიმართ არ გაუჩნდება არავითარი თანაგრძნობა პირიქით და მწერალი იქ ლირიკული გადახვევით მიგვანიშნებს, რომ ეს არ არის უბრალოდ ბრმაქალი, ეს არის თითქოს ადგილის დედა საქართველოსი საკუთარი შვილების მიერ გაძარცული და ყელგამოჭრილი. და აი აქ ხედავთ იკითხება, რომ დიდი იოსებიც თანამონაწილე არის თავისი საკუთარი სამშობლოს გაწირვაში, თავისი საკუთარი სამშობლოს გაყიდვაში, იმიტომ რომ ის იმ წუთიდანვე, რა წუთიდანაც სხვებმა, უცხო ადამიანებმა ქალაქი დაიპყრეს, როგორც მტრებმა, აი ეს ანუ გაუცხოვებული შვილებისაგან აღმოჩნდა დაპყრობილი სწორედ ქალაქიცა და მთლიანად საქართველოს, იოსები უცბად თავისი შინაგანი ბუნებით სწორედ იმ უცხო, აი ამ უცხო ადამიანების, საკუთარი სამშობლოს მოღალატე ადამიანების გვერდით აღმოჩნდა. და პირველი რაც მან მოიმოქმედა, სისწრაფით მორბოდა ბავშვი, რომელსაც მოჰქონდა რაღაცა რკინის ყუთი და ის გაედევნა ბავშვს, წაართვა ეს რკინის ყუთი და როცა გახსნა შიგ რაღაცა ორიოდე გროში გაშერჩა ხელთ. ესე იგი, არა მარტო სიხარბის, არამედ აი თითქოს ყაჩაღობის, ავასაკობის სულმაც გაიღვიძა მასში. და ჩვენ თვალწინ დიდი იოსები უცბად დაეცა. ის იწყებს შემდეგ თავისი, და ძალიან კარგად ამბობს მწერალი, თავისი ოცნების გოჩილას აშენებას. ჩვენ შეჩვეულნი ვართ ოცნების სასახლებს და ოცნების კოშკებს, მაგრამ წერას არ უნდა ამის თქმა. იოსების სულით დაცემულია და მისი ოცნება ვერავითარ შემთხვევაში ვერ მისწუდება სასახლეს. მისი ოცნება მხოლოდ და მხოლოდ გოჯილა, ხოხოლა შეიძლება იყოს და ქოხმახი. ამიტომ მას დაეუფლება სწორედ სახლის დაპატრონების სული და ის ამას მიაღწევს კიდევაც. და დაეუფლება, დაიწყებს ჩვეულებრივად დეზერტირებას, გამოაქვს ამ ბატონის სახლიდან სხვადასხვა ძვირფასი ნივთები და ამ ძვირფას ნივთებს ან საკომისიო მაღაზიაში აკბარებს, ან დეზერტირების ბაზარზე ყიდის. ბუნებრივია მრავალი გამოჩნდება ისეთი, ვისაც აი ამ ნასუფრალზე, ისტორიის ნასუფრალზე თავისი საკუთარი პიროვნების დამკვიდრება და დამტკიცება უნდა, და მრავალი გამოჩნდება ისეთიც, რომელიც ამ დეზერტირების ბაზარსა თუ საკომისიო მაღაზიაში ამ ნივთებს შეიძენს ბუნებრივია და თავის მომავალს უზრუნველყოფს. მაგრამ დიდი იოსების სულში უცბად შიში გაჩნდება. მოდი ნახოთ, როგორ პარალელურად ვითარდება. შიში, პანიკური შიში მოიცავს ქალაქს და პანიკური შიში დაეუფლება დიდ იოსებსაც. იოსებს აეკვიატება იმისი განცდა, რომ ოდესღაც ამას ყველაფერს დაკარგავს. ესე იგი, მას არ შეარჩენს არავინ. მას რა თქმა ჭორებსაც უსმენს. ეს ჭორებიც ხან იმეც აძლევს, რომ სოლოლაკში აუცილებლად დასახლდებიან ღარიბი ადამიანები და ბუნებრივია მისთვისაც მოიძებნება ამ სახლში ერთი პატარა ოთახი და კუდრო კუთხე. მაგრამ მეორე მხრივ ჭორმოჰკრავს ყურსი მჭორსაც, რომ მთავრობამ ზოგიერთი მათგანი შეირიგა ამ დიდკაცებიდან. ისინი მობრუნდებიან და თავის ქონებას მოეკითხავენ და აწრიალდა დიდი იოსები შიგნით. დაუკვირდით რა საინტერესო, რომ ერთი დღისა თუ რამდენიმე დღის წინ მოპოვებული ქონების დათმობა იოსებს არ უნდა. უჭირს ამ ქონების დათმობა. და წარმოიდგინეთ, როგორ გაუჭირდებოდა ამ ყველაფრის მიტოვება სწორედ იმ დიდ ბატონს, ხომ? და მას აეკვიატება ისევ კოშმარული სიზმრები და ის ელის თავის ამ სახლის პატრონს, რომელიც აუცილებლად პასუხს მოითხოვს, მისგან მოითხოვს პასუხს, რა უყავი დიდო იოსებ, შენ ჩემგან ჩაბარებული ქონება, რა უყავი ამ ნივთებს, ამ სახლკარს? და აი მას მოელანდება ერთხელაც ჩვენ საუბრის დასაწყისში გამოგვრჩა და არ მივაქციეთ ყურადღება რკინის მანეკენს, ანუ ძველ რაინს, ანუ მანეკენს რაინდისას, რომელიც დარჩათ იმ ყოფილ პატრონებს სახლში და რომლისაც დიდიოსებს თავდაპირველად, რომლის დანახვაც გაუკვირდა, შემდეგ შეეშინდა და მუდამ ერიდებოდა ხოლმე, სულ ეგონა რომ ეს რაინდი ცოცხალი იყო. და დავაკვირდეთ,
რაღაც ესეთი ექსპრესიონისტული მანერა, რომ ნივთები გაცოცხლდებიან. Და კონსტანტინე გამსახურდი აღწერს იმას, რომ ეს რაინდი, უბრალოდ ფიტული რაინდისა, აი დიდი იოსების ხილვაში, დიდი იოსების სიზმარში ცოცხლდება, ის სულს იდგამს, ამოძრავდება, დაადგება თავზე სწორედ ჩაძინებულ დიდ იოსებს და ხმალმომარჯვებული და როცა დიდი იოსები შეხედავს, აღმოჩნდება, რომ მას სახლის პატრონის სახე აქვს და იერი აქვს, დაუვარდება ფეხთით, ითხოვს პატიებას, შენდობას, მაგრამ აი ეს პატრონად ქცეული, ქვეყნისა თუ სახლის პატრონად, პატრონის იერით მოსული ლანდი წარსულიდან და გუშინდელი დღიდან თავს გაუპობს დიდ იოსებს აი ამ მომარჯვებული ხმლით, მახვილით. დიდი იოსები უკვე ხვდება, რომ ახლოს არის მისი დაღუპვა და ჩვენ ეს დაღუპვა, რომელიც ძალიან სიმბოლურად გამოხატა კონსტანტინე გამსახურდიამ, რით იცით ბავშვებო, ეს არის დაღუპვა ცივილიზაციისაგან. ბოლოს ამ ნოველის ბოლოს თვითონ მწერალი ჩემოდის თხრობაში და ის მჭვრეტელის ფუნქციას აირჩევს. გვეტყვის იმას, რომ ის ერთ-ერთი ეზოს, აი იმ ეზოს, ეზოში ცხოვრობს, საიდანაც კარგად ჩანს დიდი იოსების პატარა ნესტიანი ქოხმახი, საიდანაც ყოველდღიურად გამოდის ხოლმე. აი იოსების სულს დაეპატრონება, მე მინდა გითხრათ, ბედისწერა, განსახიერებული, განკაცებული, პერსონიფიცირებული ბედისწერა და ეს პერსონაჟი გახლავთ ფსევდო სტუდენტი. ეს აღმოჩნდება საბოლოო ჯამში ვიღაც საწყობის გამგე და მუშაკი აი ამ ახალი დროებისა და ახალი მდგომარეობისა, მედროვე ადამიანი, რომელიც ცდილობს გამდიდროდეს და ბუნებრივი ამ გამდიდრების დროს გამოიყენოს ყველა საშუალება, ის ბეჭდავს ყალბ ბონებს, ყალბ ფულებს და ასაღებინებს შემდეგ დიდიოსებს ბაზარზე, ახურდავებინებს დიდ კუპიურებს, მცირე-მცირე კუპიურებით და თან ამავე დროს ბუნებრივია ის იძენს უამრავ ძვირფას ნივს, რათა თვითონ გამდიდრდეს. აი ამ დროს დიდი იოსების სულს ეპატრონება სტუდენტი. მოგეხსენებათ, კონსტანტინე გამსახურდიასთან ხშირად, მით უმეტეს მის ექსპრესიონისტულ ნოველებში ხშირად ჩნდება ბედისწერა, ზოგან ყორნის სახით, ზოგან სხვა სახით. აი აქ მაგალითად გამოჩნდა სწორედ სტუდენტის სახით. ეს სტუდენტი, კიდევ ერთხელ ვთქვი, ფსევდო სტუდენტი, რომელიც სინამდვილეში საწყობის გამგეა და რომელსაც მედროვე ადამიანისთვის დამახასიათებელი მიზნები აქვს, რომ ისარგებლოს დროით, დატკბეს, გაერთოს და ასე შემდეგ, ის გააღვიძებს, შეამჩნევს, ზუსტად გამოიცნობს დიდი იოსების სულის სიღრმეში დაფარულ შიშს და ამ შიშს ჩასჭიდებს ხელს, შიშსა და ოცნებას ერთდროულად და გამოიყენებს მას კიდე უფრო ბოროტი და მრუდე საქმეებისთვის. ანუ დიდი იოსების სული კი ვერ ამოდის სამზეოზე, პირიქით, კიდე უფრო ქვევით და ქვევით თავის არაცნობიერ სიბნელეში ვარდება და იღუპება. მაგრამ მოდით მწერლის დასკვნას დავაკვირდეთ, რომელიც გვეუბნება, რომ მან იოსების ცხოვრება იმდენად გაიაზრა და იოსების ცხოვრებამ იმდენად დააინტერესა, რომ იქცა მის მდევრად, აი თითქოს კვალში ჩაუდგა, როგორც ბოლო ეპიზოდში, ფინალურ ეპიზოდშია, კვალდაკვალ რომ მიჰყვება ყვითელი საკოიაჟით შეიარაღებულ დიდ იოსებს გზაზე და აღმოჩნდება, რომ ეს არის ზუსტად ურბანისტული ქალაქი, ქუჩა, რომელზედაც უამრავი ტრამვაი, ტროლეიბუსი, ომნიბუსი, რა სხვადასხვა საშუალებები გადაადგილდებიან, ქუჩა, რომელიც ავსია ხალხით, ახალი ხალხით, ახალი დროებისაგან დაბადებული ხალხით, საიდანღაციდან მოსული, უცხოობიდან მოსული და სიბნელიდან მოსული ხალხით და აი ამ ხალხის წიაღში დიდი იოსები ხან იკარგება, ხან გამოჩნდება, მაგრამ ის მიზან მიმართულად საიტკენღაც მიდის და მას ეშინი აქეთ იქით იხედება. აი ამ დროს ის შეეჯახება, უბრალოდ მას შეეჯახება ტრამვაი. და ეს ტრამვაი აქ უბრალოდ სატრანსპორტო საშუალება კი აღარ არის. ეს არის ახალი დროის, ახალი ცივილიზაციის ერთი განუყოფელი ნაწილი. და ამ შეჯახებისას დიდიოსები, რა თქმა უნდა, დაიღუპება. ის ძალიან დიდ დარტყმას იგრძნობს თავში, წაიქცევა და მანამ წაიქცევა სწორედ გაახსენდება, თითქოს შვიდი ეკლესიის ზარი რეკავს.
ეს შემთხვევითი დეტალი არ არის მოგეხსენებათ, ეს არის შვიდი ეკლესია და მამისი ზარების რეკვა, ეს წინასწარმეტყველება, ეს გამოცხადებიდან გახლავთ და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის აპოკალიფსური ჟამი, რომელიც რად გამოიხატა სწორედ იოსების დაღუპვით და შესაძლო არის იოსების დაღუპვა მხოლოდ პირველი მერცხალი იყოს, პირველი ნიშანი იყოს მთელი სამყაროს დაღუპვისაც. ესაც ექსპრესიონისტული დასკვნა გახლავთ. მაშ, ჩვენ დღეს მოგვეცა საშუალება გვესაუბრა დიდი იოსების აღზევებაზე, კი არა, უფრო მეტად რამდენადაც დაცემაზე და გამოგვეცხადებინა ის, რომ კონსტანტინე გამსახურდიამ ადამიანის და ქალაქის, ასე ვიტყოდი აქ, და ქალაქისა და ადამიანის ფონზე უკვე მთელი სამყაროს სულიერი მორალური დაღუპვის სცენა წარმოგვიდგინა. ეს არის დიდი იოსების ტრაგედია და დიდი იოსების ტრაგედიიდან დანახული მთელი სამყაროს ტრაგედია. დაიღუპა ძველი და ახალ სცენაზე, ახალ ავანსცენაზე, ახალი ადამიანები, ახალი ეპოქა და ახალი ღირებულებები გამოდიან. რას მოიტანს ეს ახალი ღირებულებები? ფრიად საეჭოა. ეს გახლავთ წერილისეული შეფასება. გმადლობთ ყურადღებისათვის.